საღამო მშვიდობისა მეგობრებო და რა ხდება აბა დამინახეთ დიახ 19:45 წუთი და ეროვნული ნატარის ონლაინ პლატფორმაზე ჩვენ ჩანვართ ამ დროს Facebook-ი და YouTube-ი თქვენს განკარგულებაშია და დავიწყებთ სულ მალე ჩვენს გათამაშებას მეგობრებო დღეს ცნობილი ამერიკელი მსახიობის, რეჟისორის, პროდიუსერის გამხმოვანებლის, მას ძალიან ბევრი ანიმაციური ფილმი აქვს გახმოვანებული, ელაია ვუდის დაბადების დღეა მეგობრებო. ყველაფერს თავი რომ დავანებოთ, ჯონ რონალდ რუელ ტოლკინის ბეჭდების ბრძანებლის მიხედვით გადაღებული ფილმი, რომელიც პიტერ ჯექსონმა გადაიღო. აი იქ უდიდესი კასტინგი იყო, სადღაც 100-ზე მეტი მსახიობი იღებდა მონაწილეობას კონკრეტული როლისთვის, რომ და ელაია ვუდმა ყველა საჯობა და გენიალური ფროდო ბეგინსის პერსონაჟი შექმნა ელაია ვუდმა. ვულოცავთ დაბადების დღეს ელაიას და ჩვენ დავიწყოთ მეგობრებო. ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2656 ტირაჟი 219 000 ლარზე მეტი ჯეკპოტი და 12 000 ლარზე მეტი მეორე კატეგორიით. აბა ვნახოთ საღამო 3 2 1 იუ. დიახ, მორიგი მცდელობა 219 000 ლარზე მეტი ჯეკპოტის თქვენსკენ გამოშვების, როგორ მინდა რომ გამოუშვა დღეს ოქროს ბურთო შენ აუცილებლად მოგმართავთ განსაკუთრებულად, იმიტომ რომ დანარჩენმა ბურთებმა იციან რომ ხუთი მათგანი ყველა ვარიანტში ჩამოგორდება და აი შენი ჩამოგორება 10 მაგად და 100 მაგად გვინდა დღესაც. 13 ვისთვის როგორ, მაგრამ 13 ჩამოგორდა პირველ ბურთად და 2656 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია გახსნა სწორედაც რომ 13-მა. აგრძელებს 24-მა სტყლა 13-ის გვერდით დღეს მე მინდაო საქმე მაქო და დაველაპარაკებიო და 24 მიუგორდა 13-ს მეგობრებო, მესამე ბურთს ველოდებით. ჯერჯერობით ოქროს ბურთი ჩვენთან არ ჩანს, იმედია ოქროს ბურთო აბა შენ იცი, 27 არის მანამდე მესამე ბურთად და უკვე ნახევარს გადავცდით, ვნახოთ. ნახე ესე გადაკრულად გითხარი რომ აბა მიდი შენ იცი თქო და ოქროს ბურთი მეგობრებო, არც მეტი არც ნაკლები მისი უდიდებულესობა ოქროს ბურთი ჩამოგვიგორდა. შემდეგი ბურთი. განწყობა 1 10 და 1 22-ად ამაღლდა და 22-ც ჩამოგორდა. დიახ მეგობრებო, 22 შემდეგი ბურთი, აი ახლა უკვე ბოლო კომბინაციის ბოლო ბურთს ველოდებით და შემდეგ ვნახოთ რა მოხდება. 10-იანი არის ბოლო ბურთი 2656 ტირაჟი დასრულდა, საბოლოო კომბინაცია უნდა გადავიმეოროთ ყველამ ერთად, წავიდა. 13 24 27 22 10 და ოქროს ბურთი. შეგახსენებთ, ოქროს ბურთი არის ის, რომელიც ამოვარდება და ჩამოგორდება კომბინაციაში. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ახლა რომელიმე თქვენთაგანის ბილეთში ხუთივე ბურთი დარჩენილი, რომელიც ჩამოთვალეთ 13, 24, 27, 22 და 10, დაემთხვა 219 000 ლარზე მეტი ჯეკპოტი გათამაშებულ იქნება. მანამდე კი ლოტო.g მეგობრებო. დღეს ჩემმა ერთმა ორმა მეზობელმა მკითხა, კაცო, ამ დღეებში სახლიდან არ გავდივარო და მინდაო ლოტოს ყიდვაო და რა გავაკეთოო? მე ვუთხარი, თუ ჯიხურთან შორს არ მიდიხარ და სახლიდან არ გადიხარ, რა თქმა უნდა, ლოტო.g მეთქი და უი შენ გაიხარეო და ლოტო.g მეგობრებო და თქვენც გაიხარებთ, როდესაც შეხვალთ ამ საიტზე. 750 გამარჯვებული, მეხუთე მეოთხე კატეგორია და ორი თქვენთაგანი იყო ერთი ნაბიჯით ჯეკპოტთან, მაგრამ დღესაც არ გათამაშდა ჯეკპოტი მეგობრებო, ორ ნაწილად გაიყო მესამე კატეგორიის ფონდი. არა უშავს, ოქროს ბურთს კიდევ შევუძახოთ, რომ ხშირად ამოხდეს. ყველას მოგიწოდებთ, რომ ერთი ლარი, სულ ერთი ლარი ოქროს ბურთის ღირებულება და 219 000 ლარზე მეტი ჯეკპოტი გელოდებათ, აბა ყველას მოგება.